მობილით გადმოვიყვანეთ, კომაში იყო ბავშვი, შემოვიყვანეთ სტამბოლის კლინიკაში, ზოგადად ცერებრალური აქვს დიაგნოზი, ამას დაერთო სტატუს დისტონიუს, რომელიც საქართველოში უიშვიათი დაავადებაა. ეს ერთი ბავშვი არის, რომელსაც ეს დიაგნოზი აქვს და თურმე საჭმელი გადასდიოდა ფილტვებში ბავშვს და არც ვიცოდით ჩვენ. ეხლა ჭამის რეფლექსები დაკარგა, ვერ იკვებება ბავშვი, ასე რომ ვთქვათ და ფიქრობენ, რომ ის გააკეთონ კუჭიდან ჩაუდგან უკვე, ანუ სხვა გამოსავალი არ არისო. მოვიდი, ჩვენთანაა დეი, მომეცხი. აი აქა ვართ, აქა ვართ. ეხლა სჭირდება ფიზიოთერაპიები. მარტო ექიმი რო გამოვიძახოთ $1000 გვითხრეს, პლუს მაგას მედიკამენტი და ბევრი რამე გვითხრეს ძალიან. ფინანსები ოჯახმა ყველა ფინანსი ამოვწურეთ, კი, არ ყველაფერი გავყიდეთ. მეგობრებო, 7 წლის ტატო სიცოცხლე ბეწვზე ჰკიდია და ყოვნება არაფრით არ შეიზრება. თუ ახლა არ დავეხმარებით, ბავშვს მეტი შანსი აღარ ექნება. საბრალო მშობლებმა მთელი ძალა და რესურსი ჩადეს თავიანთ შვილში. ახლა კი, როცა საბოლოოდ გამოჩნდა გადარჩენის შანსი, ისინი უბრალოდ ვერაფრით ვეღარ ეხმარებიან შვილს. მხოლოდ კეთილი ადამიანების იმედი გააქვთ, რომლებიც არ გაწირავენ ბავშვს უცხო ქვეყანაში დაღუპვისთვის. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.